Ekonomist Şalva Merkubişvili საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სადარაო ვაჭრობის თემაზე სკანდალურ მონაცემებს არ ქვეყნებს. მეცნიერი ორი ქვეყნის ოფიციალურ მონაცემებზე დაყრდნობით ამტკიცებს, რომ ამერიკიდან იმპორტირებული პროდუქციის 45% ქართულ ბაზარზე საბაჟო პროცედურების გვერდისავლით ხდება, რითაც სახელმწიფო ბიუჯეტი მნიშვნელოვან შემოსავლებს ტარდება. ამერიკის სახელმწიფო აღწერის ბიუროს მონაცემებით 2004 წლიდან შეერთებული შტატებიდან საქართველოში ექსპორტის საერთო მოცულობამ 3 მილიარდი დოლარი შეადგინა, თუმცა საქსტატის მონაცემებით ანალოგიურ პერიოდში ამერიკიდან იმპორტის ოდენობა მხოლოდ 1.660 მილიონი დოლარია. ეკონომისტის გათვლებით ბიუჯეტმა გადასახადების სახით მილიარდ ლარზე მეტი იზარალა. შალვა მერქობიშვილი აცხადებს, რომ ჩრდილოვანი ოპერაციების უკან ხელისუფლებასთან დაახლოებული მონოპოლიური ჯგუფები დრანან. საქართველოს საბაჟოზე არის სრული მონოპოლია, იქნება ამას უკრეპიკის. ყველაზე დიდი სხვაობა ნავთობ პროდუქტებშია, ხო? ამერიკული მხარე აფიქსირებს 56 მილიონ 700000 დოლარს, ჩვენები აფიქსირებენ 700000 დოლარს. აქ ექსპორტის რეჟიმით საქართველოდან გასულ წელს გასულია მარტო 187000 დოლარის. ანუ ამერიკიდან მთლიანად ამერიკის მხარის მიერ საქართველოში დაფიქსირებული, ანუ ჩვენთვის იმპორტირებული ნავთობპროდუქტის მხოლოდ 0.3% მოხდენ და გავლენას. მე მგონი არა. Sakpe box elitaroli korupsiyiz. Kerzo şemtuvas tarafsa solo sami otki adamiyanis kalışıyız. Tavmo kredi. Da soret mat. Egrut oda bol apşıçakşı. Tüto nam sitwa sikan eben. Ano mat şav sayer tosala roşin. Da mat cibe epşi ile kebek vala peri. Mere visras misse men gasam cego sakitez mat sakpe. საქართველოს საბაჟო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოვახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუკი მან არ გაიარა ადეკვატური საბაჟო კონტროლი.